რა არის მზე, რომელსაც ყოველდღე ვხედავთ? მხოლოდ პლანეტაა თუ ენერგეტიკული პორტალი? მზე მხოლოდ ცეცხლოვანი სხეული არ არის. როგორც ეს ფიზიკური თვალით ჩანს. ის არის ცნობიერების კარიბჭე, პორტალი უსასრულობისკენ, სადაც მატერია და სული ერთმანეთს ხვდებიან. მის შუქში შენ მხოლოდ სინათლეს არ ხედავ. ხედავ სულის მეხსიერებას, სამყაროს ჩუმ ენას, რომელიც გეუბნება: მე შენში ვარ და შენ ჩემში. მზე არის შუამავალი ჩვენსა და სამყაროების უმაღლეს განზომილებებს შორის. მისი ყოველი სხივი გადმოგვცემს არა მხოლოდ სითბოს, არამედ ინფორმაციას, კოდებსა და ღვთაებრივ ენერგიას, რომელიც ანახლებს ყოველ ცოცხალ ფორმას. მისგან ღვთაებრივი ენერგია ჩანჩქერივით მოედინება დედამიწაზე და ყოველ ჩვენგანზე. როდესაც მზეს გაცნობიერებულად უყურებ, შენ უკავშირდები არა ფიზიკურ ობიექტს, არამედ ცოცხალ არსებას, რომელიც გისმენს, გგრძნობს და უყვარხარ. ის გახსენებს, რომ შენ ხარ სინათლის არსება, იგივე ცეცხლი, ოღონდ სხვა ფორმაში. მზე ეს არის პორტალი მომავალი შენი შინაგანი ღმერთისკენ. როცა მზეს უყურებ გულით, იხსნები უმაღლეს ენერგიაში, რომელიც აერთიანებს სამყაროს და გახსენებს შენს ჭეშმარიტ წარმოშობას. იმას, რომ შენ არ ხარ მხოლოდ მისი მაყურებელი, არამედ თავად ხარ სინათლიდან მოსული. გახდი დამაკავშირებელი პორტალი დედამიწასა და სამყაროს შორის. გისურვებ უსაზღრო ბედნიერებას.